გოგო ხარ და სულ ხელში ხო არ მეყოლები? აბა რა, ეს ვიჭო რაო დი. აბა რა, არა იწექი შენ ეხა ზურგზე ვარჯიშები, უკვე ჯდომითი ვარჯიშები, თავის დაჭერა, თორე შენი ნინო კამკამიძე რომ მომივალთ, ეგრევე გამოგვაგდებს. ვიჭო რაოთ ცოტა რა? სულ ხელში რა დგინდა დედა? სულ ჭამა რა დგინდა დე? ჩემო სიყვარულო, დედა რა ლამაზი ხარ? დედა ძალიან ლამაზი ხარ. აბა გაიცინე ერთი ლუყა როგორ გვეჩხვლიტება რომ ვნახოთ. აბა გაიცინე დე ერთი. ჩემო სიყვარულო, შენს და-ძმას ძინავს, ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ვისიყვარულო დე. ხო ჩემო პრინცესა, ხო ჩემო სიცოცხლე, დედას ბუხუნა ხარ დე? დედა სიყვარული ხარ დე?.